ხელისუფლებამ რუსული კანონის მოწინააღმდეგეების მიმართ სატელეფონო შანტაჟისათვის სავარაუდოდ ნომრების გაყალბების მექანიზმი გამოიყენა. საუბარია თაღლითურ მეთოდზე, რომლითაც შესაძლებელია ზარის ადრესატის ეკრანზე გამოჩნდეს სასურველი ტელეფონის ნომერი. მაგალითად, რეკავ ქართული ნომრიდან, თუმცა მსხვერპლის ეკრანზე ჩანს შენთვის სასურველი ნომერი სასურველი ქვეყნიდან. ამ სქემით რუსული კანონის მოწინააღმდეგეებს თითქოს ურეკავდნენ აზერბაიჯანიდან, სინგაპურიდან და სხვა ქვეყნებიდან. გამოძიება ამ თემაზე აიფაქტმა ორგანიზებული დანაშაულისა და კორუფციის გაშუქების პროექტთან ერთად მოამზადა. სტატიის ავტორებს სალომე ბოკუჩავა ესაუბრა, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. OCCRP არის სწორედ ის საერთაშორისო მედია ორგანიზაცია, რომელიც საქართველოში მიმდინარე პროცესებით დაინტერესდა და მათ კოლეგებს და პარტნიორებს, აიფაქტის ჟურნალისტებს, გამომძებელ ჟურნალისტებს დახმარების მიზნით მიმართეს. კვლევა არის ძალიან საინტერესო, მოიცავს სამ ნომერს, რომელიც გარკვეული დროის განმავლობაში სამოქალაქო აქტივისტებთან და იმ პირებთან რეკავდა, რომლებიც ეწინააღმდეგებოდნენ რუსულ კანონს. ამ 60 ნომრიდან 30 საქართველოში უნდა ყოფილიყო რეგისტრირებული, თუმცა მსგავსი ნომრიდან დიდი ნაწილი რეგისტრირებული საერთოდ არ არის გადამოწმების შემდეგ, მხოლოდ რამდენიმე ადამიანი პასუხობს დარეკილ ზარებს და ამბობენ, რომ სულ რამდენიმე დღის წინ აიღეს ტელეფონის ნომრები და კავშირი რაიმე მსგავს სქემასთან ან სატელეფონო ზარებთან მათ არ აქვთ. ასევე 30 ნომერი იყო გამოკვლეული, რომელიც წესით უნდა ყოფილიყო რეგისტრირებული აზერბაიჯანში. მათი დიდი ნაწილი მიუწვდომელი არის, ნაწილს კი ხანდაზმული ადამიანები პასუხობენ. ერთ-ერთი მაგალითად ამბობს, რომ არც სახლიდან გასულა ბოლო წლების განმავლობაში და რაიმე სახის კავშირი საქართველოსთან, მით უმეტეს სატელეფონო, მას არ ქონია. ორგანიზაციის წარმომადგენლებმა და მკვლევარებმა, გამომძიებელმა ჟურნალისტებმა ოფიციალურ პირებსაც მიმართეს, მათ შორის აზერბაიჯანულ იმ კომპანიას, რომლის ნომრებიც წესით უნდა ყოფილიყო, თუ ეს ნომრები რეალურად იარსებებდა. კომპანიის წარმომადგენლებმა განმარტეს, რომ ქართველ კოლეგებთან ჰქონდათ მოკვლევა დაწყებული, სადაც გამოითქვა ვარაუდი, რომ თაღლითურ სქემას აქვს საქართველოში ადგილი და სწორედ გარკვეული აპლიკაციით სარგებლობენ მოქალაქები, რა დროსაც ირეკება ჩვეულებრივი ნომრიდან, თუმცა აპლიკაციის დახმარებით ეკრანებზე ზარის ადრესატებთან საერთოდ სხვა ნომერი არის მითითებული. რაც შეეხება აზერბაიჯანულ ნომრებს, ისინიც უმეტესობა იყო გამორთული და აქაც სულ რამდენიმე ადამიანთან გავედით რეალურ პერსონასთან. ერთ-ერთი იყო 84 წლის მოხუცი ქალი, რომელიც გვარწმუნებდა, რომ სახლიდანაც კი არ გავდივარ და მით უმეტეს ჩემი ტელეფონით საქართველოში არავისთან არ დამირეკავს, მაგრამ თავად იყო აქეთ გაკვირვებული, იმიტომ რომ დღეების განმავლობაში თავად იღებდა უკვე ქართული ნომრებიდან ზარებს. ერთი ახალგაზრდა კაცი გვეუბნებოდა, რომ სულ რამდენიმე დღის წინ იყიდა ის ნომერი და მას შემდეგ რაღაც გაუჩერებლად შემოდის საქართველოდან ზარები და ვერ ხვდებოდა რატომ და მე ისევ თვითონ უკანცადა გადმორეკვა, რომ გაერკვია. ეს ადამიანები ურეკავდნენ მათ ოჯახის წევრებს და იცოდნენ, რომ დედას ურეკავდნენ. ურეკავდნენ მეუღლეს, თუმცა ეს ადამიანი ოფიციალურ ქორწინებაში არ იყო, ხო, მაგრამ მაინც იცოდნენ, რომ მეუღლეები არიან და ერთად ცხოვრობენ და ასე შემდეგ. ანუ ერთი ოჯახის წევრი თუ არიღებ და ავტომაი ორ წუთში მეორე ურეკავდნენ და რაღაც გაიღვიძეთ, მიპასუხეთ, რაღაც ასეთი მით მიმართავდნენ, ხო, ანუ შუაღამის და ამიტომ ადამიანს აქვს საფუძვლიანი ეჭვი, ჩვენ ვისაც ვესაუბრეთ ყოველ შემთხვევაში, რომ ამის უშუალო მონაწილეობა, თორემ ახალისება მაინც არის სახელმწიფოს მხრიდან. გამომძიებელი ჟურნალისტი ჩვენთან საუბრის დროს აღნიშნავდა, რომ მათ მიმართეს შინაგან საქმეთა სამინისტროსაც, თუმცა ვახტანგ გომელაურის უწყებიდან კითხვების გადაგზავნის შემდეგაც კი პასუხები არ მიუღიათ. თავად კვლევაში მონაწილე ადამიანები, რომელთა ტელეფონის ნომრებზე ჩევიდა ზარი მუქარისა და შეურაცხყოფელი განცხადებების, ამბობენ სტატიაში, რომელიც გამოქვეყნდა, რომ დარწმუნებულები არიან, ყველაფრის უკან დგას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და ნაკლებად აქვთ მოლოდინი, რომ ყველაფერს ფარდა ეხდება.